PMG. Ամջերատ մսոպլիոս ու մսկույլես ոպշոր ուզոնեմս է շեղաչերև, թտքոյնս խուրադղեպաս, որ եթաս տրամեց լիս մոնընցեն եմ բիս թանախմատ մոգի խոյբիտ իմ կեղան է բիս շեսախեպ, սատաց խոլազը մետի պուլի տրիալևս, Ano, saubaria, skvěle, skvěle, míze zebze, šedé zebze, dangari zebze. Am téma ze, čem tu jsme amorčili ulici pojeli, rogorcegan, čím jsme tomu jsme měli bude BMGs, achali, da zálejen aktivori tao, ba magram, a tu kde sak mám odgámo stěli. Ano, kde jocha ze, da Maria Madamia, čarmo kdy genen, taoria Maria Madamia, mám dřeb, špír da pír studia, žiarim šobiaros, tane čím zas dávě zebda, z baby boom BMGs, romel jerky, da celý zda sát kši dává, ano, set. Ակար շետգես, թումցա ամիս պիսաց զադարիս, BMG դա զովրետի սպիրոլ նոմերից, արմատեպուլի եթերի, մատլովա հոմ Մարիամի, ուկո մեր որը ջերգույ երտեպա, մդղեղան դեղ եթերշի, անուկասաց մի վիսաղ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 ա
Human Capitals is Jamshi, or in Telly Sammy Mieted, Trillioni, Americoli Dolaria. Rigit Meura Quakana, Hong Kong, Yeromel, Serial Road, Araris Opshore, Lizona, Eseris Taus Paliportis, the Tari Begreba imported, Arasabus, Damatabiti, Damatabiti, Rebulabis Gadasaha, Shedekat Kiopshore, Capitali Quakanashi, Ertim Telly, Ertmiated, Trillion, Americol Dollar Sajarbs. Hong Kong Pina Sebis at the Sertashers of Vachrobis, Ertert Mishno, and Centra that Situleba. Some also Singapore is Mukta rating is Mihadit Romelits in the store of Bisatista Balisaka de Sakatokano Kotabiskama Sakmod, Mimsitualia Holotawa Quernistris, Nishnolovan Rolls, Transnational Recorporatia Pitamashop, Singapore is Sarto Jam, Shiga de Sakatabis, Huti Tipsartianeps, Romotaganir Timogabiska de Sakadia Holoer, Terti Sahel Paso, Sarto Jam, Shiga de Sakatabis, Sarto Mutsuloba, Anashorum, Utta Shvidim Telet, Mieted Process to Toldeba, Economic Air Terti Kavilazit, Havisupalia, Korupsisakan, Telims of Plus Mashtabit, Tasavish. Ნაბულია სტაბილური ფასები, ხოლო რაც შეეხება კლიანში და პროდუქტს ერთულ მოსახლეზე ის ამ კუთხითაც ლიდერია. Სინგაპურს 0.7 ტრილიონი ამერიკული დოლარის ოფშორული კაპიტალი და ამერიკის შეერთებული შტატები მოსდევს. სადაც არ არსებობს ოფშორული ზონები და თავად ტერმინი ოფშორი არ ფიგურირებს არც ფედერალურ და არც ცალკეული შტატების დონეზე. თუმცა მიუხედავად ამისა, ამერიკაში ბიზნესისა და საგადასახადო კანონმდებლობის გარკვეული ნორმები იძლევა საშუალებას ითქვას, რომ აქ საგადასახადო სამოთხეა ინვესტორებისთვის. საგადასახადო სამოთხე არის ასე კიდევერთ ქვეყანაში მე ხუთი ადგილს ნორმანდიის კონძულები და მენის კონძული იკავებს, რომელიც ევროპაში ერთ-ერთ უდიდეს ოფშორულ ზონად მიიჩნევა. Მენის კონძული მსოფლიოში ერთ-ერთი სტაბილური სახელმწიფოა როგორც პოლიტიკურად, ისე ეკონომიკურად. ხელისუფლება ცდილობს შექმნას ყველაზე ხელსაყრელი პირობები ბიზნესისათვის, ხოლო საერთაშორისო ფინანსური გამჭურვალობის წესების დაცვა აქ აუცილებელია. 2006 წლიდან აქ არსებობს კორპორატიული საგადასახადო და მოგების გადასახადი, ანუ კონძულზე მოგების გადასახადისგან გადასახადის გადახდა არ არის საჭირო. ხოლო შეხება საშემოსავლო გადასახადს ის 10%-დან 20%-ამდეა გაზრდელი მენის კონძულების ოფშორული კაპიტალი ჯამში 0.3 ტრილიონი ამერიკული დოლარია. რეიტინგში 0.5 ტრილიონი ამერიკული დოლარის ოფშორული კაპიტალი არაბთა გაერთიანებული საემიროებით სახელდება. სადაც გადასახადებისგან სრული გათავისუფლების გარდა მრავალი სახის ინფრასტრუქტურა და მომსახურებაა განვითარებული საერთაშორისო ბიზნესის სამართავად, რა თქმა უნდა. კიდევ ერთ უმდიდრეს ქვეყანაზე უნდა გამომახვილოთ ყურადღება ლუქსემბურგზე, სადაც ხელსაყრელი პირობებისა და ოფშორული ზონის გამო ტერიტორიაზე მსოფლიოში ყველაზე მეტი, ანუ დაახლოებით 1000-ზე მეტი საინვესტიციო ფონდი და 200-ზე მეტი ბანკია განთავსებული. ლუქსემბურგში ოფშორული კაპიტალი 0.3 ტრილიონი ამერიკული დოლარია. კიდევ ერთი უმსხვილესი ქვეყანა დიდი ბრიტანეთია, რომელიც არ ითვლება ოფშორულ ზონად, თუმცა ეროვნული კანონმდებლობა უზრუნველყოფს კორპორატიული და საგადასახადო დაგეგმარების მოსახერხებელ ინსტრუმენტებს. ამიტომაც ბრიტანეთში კომპანიის რეგისტრირება ხელს უწყობს ბიზნესის ეფექტიანობის გადასახადების თვალსაზრისით. Ოფშორული კაპიტალი კი ქვეყანაში ჯამში 0.3 ტრილიონი ამერიკული დოლარია. ასევე 0.2 ტრილიონი ამერიკული დოლარის ოფშორული კაპიტალი ციაში სახელდება მონაკოც, სადაც გარანტირებული საბანკო საიდუმლოებებისა და დაბალი გადასახადების წყალობით მილიარდობით დოლარს იზიდავს საზღვარგარეთიდან. რეიტინგი კი ბაჰრეინის სრულდება, ანუ ათეული, სადაც უცხო ქვეყნის მოქალაქეებს საშუალება ეძლევათ გახსნან საკუთარი ოფისები და იყვნენ მათი 100%-იანი მფლობელები. ასევე არ არსებობს აქ ადგილობრივი
გლობრივ ბაზარზე ვაჭრობის შეზღუდვა და გასათვალისწინებელია ისიც, რომ ბიზნესის შექმნისას აუცილებელია ბანკის ამონაწერისა და პროფესიული გამოცდილების შესახებ დოკუმენტაციის წარდგენა. შედეგად კი ქვეყანაში ოფშორული კაპიტალი 0.2 მილიარდი ამერიკული დოლარია, ხოლო წლიური ზრდის ტემპი 5% შეადგენს.